ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში 2025 წელი, ამოცანა ნომერი 4. ატმოსფერული წნევის გამზომს განსაწყობს, რომელი წარმოადგენსო, გვეკითხებია. კარგი, დავიწყოთ ესე იგი ატმოსფერომეტრი, საერთოდ ესეთი ტერმინი საერთოდ არ არსებობს, ესეთი გამზომი ხელსაწყო არ არსებობს. ფიზიკურ გამზომ ხელსაწყოს საერთოდ არ წარმოადგენს, ამიტომ A შეგვიძლია გამოვიცხოთ. რაც შეეხება დინამომეტრს, დინამომეტრით ჩვენ ვზომავთ ხოლმე ძალას, შესაბამისად ატმოსფერული წნევის გასაზომად არ გამოგვადგება. რაც შეეხება მანომეტრს, მანომეტრი ზომავს გაზის ან სითხის წნევას, შესაბამისად ესეც არ გამოგვადგება. რაც შეეხება ბარომეტრს, ბარომეტრი გამოიყენება სწორედ ატმოსფერული წნევის გასაზომად. შესაბამისად D იქნება სწორი პასუხი. რაც შეეხება კალორიმეტრი გამოიყენება ზოგადად სითბური პროცესების შესწავლის დროს. შესაბამისად ეც არ იქნება სწორი. ანუ გამოგვდის პასუხი სწორი D, ბარომეტრი.